Saakashvili საქართველოს ჯანდაცვის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე ცალაპარაკდა პრეზიდენტმა ვარკეთილში მოსახლეობასთან შეხვედრაზე აღიარა, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი საავადმყოფოების მომსახურებით ვერ სარგებლობს. პრეზიდენტის თქმით, მას ამ პრობლემების შესახებ მოსახლეობისაგან არაერთი წერილი მისდის. ჯანდაცვის სფეროში არსებული ურთულესი პრობლემების აღიარებას ოპოზიციური პარტიები წინა საარჩევნო კამპანიას უკავშირებენ. ვიღებ წერილებს მე თვითონ და წერია რომ აი ჩვენი ახლობელი რეანიმაციაში წევს. Პირველი 6 დღეა უნაზღაურა სახელმწიფომ, ამიტომ გადაუდებენ კულალბარი ესე. Და მე რა ხდება? მე ოჯახს თხოვენ ყოველ დამატებით დღეში 500 ლარს რო იქეცვეს. Და შვილი არის დილემის წინაშე, დედა გათიშოს თუ არა აპარატიდან. Ერთ-ერთი ასეთი წერილის ავტორი, რომლის შესახებაც პრეზიდენტი საუბრობს, ჯემალ ნიკოლაიშვილია. Მან უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი 21 წლის შვილიშვილის მკურნალობისთვის ფინანსური დახმარების თხოვნით დაახლოებით 2 თვის წინ პირველ ლედის მიმართა, თუმცა პასუხი არ მიუღია. დიმიტრი ნიკოლაიშვილმა უბედური შემთხვევის შედეგად უმძიმესი ტრავმა მიიღო. ინგოროყვა სახელობის საავადმყოფოში გატარებული თითოეული დღე ოჯახს 1000 ლარი უჯდებოდა. Უსახსრობის გამო ნიკოლაიშვილებმა პაციენტი საავადმყოფოდან წაიყვანეს და ახლა სახლის პირობებში მკურნალობენ. სახლს კი საავადმყოფოში გაწეული მკურნალობის საფასურის გადაუხდელობის გამო ყადაღის დადება ემუქრება. Პოლდღური თახაბინა 130 ლარი და ამას წელამ ჩვენ მეგობრებისა და მაგაცების მეშვეობით, ესე რომ ყოველდღურად თახავდა ექიმს და წამალი. ჯანდაცვის სფეროში არსებული ურთულესი პრობლემების შესახებ საზოგადოება და ოპოზიციური პარტიები უკვე დიდი ხანია საუბრობენ. პრეზიდენტმა კი ამის შესახებ მხოლოდ გუშინ განაცხადა. Ქვეყნის პირველი პირის მოულოდნელ აღიარებას ოპოზიციური პარტიები წინა საარჩევნო კამპანიას უკავშირებენ. ამ სფეროს მიხედვა უნდა, მაგრამ ძალიან ცუდი ის არის, რომ მხოლოდ პრეზიდენტობის მერვე წელს გაახსენდა სააკაშვილს, რომ ადამიანებისათვის ჯანდაცვა არის ხელმიუწვდომელი. Ამგვარი საუბარი ცოტა უცნაურია გამომდინარე იქნა, როდესაც ხელისუფლება აკეთებს ასეთ განცხადებებს, რადგანაც პრობლემის მოგვარების ყველა ბერკეტი ხელისუფლებას აქვს ხელში. საქართველოს პრეზიდენტის ოპონენტები ამბობენ, რომ საჯარო გამოცდების დროს მიხეილ სააკაშვილი ახალი საავადმყოფოებით მუდმივად იწონებს თავს, თუმცა ის, რომ მოსახლეობა ამ საავადმყოფოების მომსახურებით სარგებლობას ვერ ახერხებს, პრეზიდენტმა მხოლოდ გუშინ აღიარა.